მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ესეთი ტარო წლის ბორბალი. ესეთი ტარო, ესეთი ლამაზი. Da, ვისაუბრებთ ასე თემაზე. Მთელ კვირაზე ვისაუბროთ, მოდით. Როგორ ხედავთ, როგორ დაგინახავთ თქვენ მთელი კვირის განმავლობაში? Ai estaro, როგორ ხედავთ? Მთელი კვირის განმავლობაში წყალქვეშა დინებები, თქვენი ფიქრები, პოზიტივები, ნეგატივები, ვის რა უნდა თქვენგან, როგორ გიშლიან ხელს ასე შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი. Tu სხვადასხვა სფეროში, როგორ იგრძნობთ თავს, როგორ გექცევიან თქვენ, რა აქვთ გულში, რა აქვთ ჩადებული გულში თქვენთან მიმართებაში, რა მახეს გიგებენ და ასე შემდეგ. Მოკლედ ძალიან ბევრი შეკითხვები დაგვიგროვდა, ხო? Და ვნახოთ, აბა, ნახოთ, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ. Ამოვარდა ესეთი არკანი, მთელ კვირაზე ვსაუბრობდი და სამი, უფ, ოთხი არკანი ამოვიდა. Ოთხი არკანი ამოვიდა და ნახეთ, ნახეთ რას ვკარ ნახობს და რას გვეუბნება. Მთელი კვირის მანძილზე უნდა იყოთ ფრთხილათო, უნდა იყოთ, უნდა გაიაროთ ეს გზა მთელი კვირა ფრთხილად, იქნება წალკოშა დინებები, აგრეთვე მშვიდობიანად თავის დაღწევა ამ სიტუაციებიდან, იქნება მესამე პიროვნებიდან ენერგიების მიტაცების რაღაცა ისეთი მომენტებიც, ენერგო ვამპირებს ექნება ადგილი, ნერვების მომშლელიც გეყოლებათ ვიღაც, ნერვების მომშლელიც გეყოლებათ ვიღაც, მაგრამ თქვენ ამას თავს დააღწევთ ვიღაცის დახმარებით. აქ ამოვიდა ექვსიანის ხმლები და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ შველელი ამოგივიდათ. Თქვენს გვერდით არის პიროვნება ან რაღაცა სიტუაცია შეიქმნება, რომ თქვენ თავს უშველით. ძალიან კარგი. Აბა ვნახოთ, ისიც ჩავდოთ. Ვნახოთ პირადი ურთიერთობა. Შევეკითხოთ პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა, მიმდინარე კვირა, როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. Ვიღაცა რაღაცას გეგმავს მიმდინარე კვირას, ორშაბათ, სამშაბათ, ოთხშაბათ დანარჩენ დღეებში, რაღაცას გეგმავს. Აი მაგათად ხუთშაბათს, ხო? Რაღაცას გეგმავს. Აბა ვნახოთ, ხუთშაბათ დღეს როგორ ხედავს. Ტარო თქვენთან მიმართებაში და იმ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, როგორ ხედავს. Როგორ ხედავს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და რომ მიმდინარე კვირის ხუთშაბათ დღეს. Როგორ ხედავს თქვენი ემოციებია და რაღაცა წინასწარი განგაში, რომ ვაი თუ ესე არ იყოს, ვაი თუ ისე იყოს, ვაი თუ იმან ხელი შემიშალოს, ვაი თუ ეს სიტუაცია არ იყოს. Აბა ვნახოთ, რამდენად დადასტურებულია ეს თქვენი განგაში და რამდენად რეალისტდება დაუშვათ. Იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ თქვენი ფიქრებით იზიდავთ ცუდ მომენტებს. Საერთოდ ესეა სამყაროში, ეს არის დაუწერელი კანონი. Ჩვენი ფიქრებით, ჩვენი განწყობით ვიზიდავთ ანალოგიურ სიტუაციებს. ამიტომ გირჩევთ და რას გირჩევთ, ტარო ვნახოთ. Რას გირჩევთ, ტარო ამ შემთხვევაში, რა განწყობას? Რა განწყობას, რა თქმა უნდა, პოზიტივი. ოთხიანის კვერთხები ჩანს. ოთხიანის კვერთხები არაფერი არ არის აქ საგანგაშო, უბრალოდ თქვენ თვითონ აბუქებთ რაღაცას, თქვენ თვითონ ართულებთ რაღაცას საკითხს. სიტუაცია მიმდინარეობს ჩვეულებრივად, ნორმალურად. უბრალოდ ეხლა გეტყვით, რაშია საქმე. სიტუაცია, რომელიც გადასახედია. ბედნიერება, რომლისთვისაც მიგიღწევიათ, ხო, და რაღაცა კითხვის ნიშნებიც გაგჩენიათ. საჭიროა ამ ბედნიერების შენარჩუნება. Აი ეს არის. Აი ამას ფიქრობ თქვენ და ეს გაშინებთ, რომ ვაი თუ ეს ბედნიერება ხელიდან გაგისხდათ. ეს თქვენზეა დამოკიდებული, ხელიდან გაგისხდებათ თუ შეგინარჩუნდებათ. Თუ გაგისხდებათ, ესე იგი ესეა საჭირო, ხო, გესმით? Უნდა გახსოვდეთ აი სიტყვები. ცუდია, რომ ეს მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის, რომ ესე მოხდა. Ამიტომ, ესე იგი, ეს როგორი სიტყვებია, ნახეთ. ცუდია ეს, რომ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის, რომ ეს მოხდა, ასე როგორც არის. მოგეთ, სამყარო გვიფრთხილდება ჩვენ. Თუ დაუშვათ რაღაცა ისე ვერ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა, ესე იგი ესია საჭირო იმ წუთას ჩვენთვის. ესე იგი ჩვენ უფრო უარესი რაღაცა მომენტებისგან გვიცავს ჩვენ სამყარო.
სამყაროს ძალიან ძალიან გვიფრთხილდება, ვუყვარვართ და ჩვენ ასეთნაირად გვეგზავნის გაკვეთილებს, სამყაროს მიერ გაკვეთილებს, განსაცდელებს, რაღაცა ვისწავლოთ, აგვაცდინოს თავიდან საშიშროება, აგვაცდინოს თავიდან უბედურება, ხო გესმით? Ამიტომ არ შეგეშინდეთ თქვენ ასეთი განსაცდელების და რაც შეეხება თქვენს განწყობას, საგანგაშო წინასწარ საგანგაშო განწყობას, ეს არის გაუმართლებელი. Tu dau șoat rame kitkuis nișnebia, is mai smohteba is procesi. Și ele va ragața periodi și a cavot, argan vitardes, es procesi uorcopitat, magram is mai ceamo ișlevo, tu ceamo șașlelia, ho gesmit. Abav na hotogor gan vitardeba es procesi. Hutis madli ceansa, epsianis monetebi. Hutis madli nahet, ai amurtier tobastan tu am ceana pictan, dacă am și repet romaze, da zalien gaut. Ai să-ți întrucis niște nebidețani în regat snairișe grznebe, birom rami arihos, rami armohtes, sudiram armohtes, da, și șemde, araperic armohte, bahtișeț, evnit, elaperi, ise ikneba, rogost, kvent, fizic, ikneba, elaze sau eteso varianti. Ai se mohteba. Gesmit, miende samgaros, miende samgaros, is argihalat, eptken, kvent, vis rogost, ikneba, sagiro, ise mohteba, mitor samgaros, kventa nahlosari. Ხუთშაბათი დღე მოკლედ ესეთი სიტუაცია, ესეთი განწყობა ჩანს და აქ გეუბნებათ ტარო რომ მიენდოთ სამყაროს.